მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ტკიპის ნაკბენის შესახებ, ზოგადად აქტუალური პრობლემა არის განსაკუთრებით ზაფხულში, შემდგომ ჩვენი ექიმი ამაზე უფრო ცვლად ისაუბრებს და ზოგადად სად არის უფრო მეტად გავრცელებული ტკიპები, რამელ სეზონზე აქტიურდება ტკიპის ნაკბენით მიმართვა ექიმებთან, რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც ტკიპა გვიკვეს, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი რეზიდენტი ნათია გოგორაძე. ნათია, მოგესალმები, მადლობა სიხდი გადაცემაში მოგზალებისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელს. მადლობა ნათია, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, რა ადგილებში არის უფრო მეტად ტკიპა გავრცელებული და პერიოდი, აი სეზონი, ასე თქვა, თუ შეგვიძლია დავარქვათ სეზონი, როდის უფრო აქტუალური ხდება ტკიპის ნაკვენი და მომართვიანობა ექიმთან. დიახმად, თავდაპირველად დავიწყოთ თუ რა წარმოადგენს ტკიპა. ტკიპა ეს არის მცირე ზომის პარაზიტი, რომელიც ძირითადად იკვებება ძუძუმწოვრების, განსაკუთრებით კი ადამიანის სისხლით. ბუნებაში ყველგან არის გავრცელებული, განსაკუთრებით კი ისეთ ადგილებში, როგორიც არის მინდორი, ასევე ბუჩქები, შესაძლებელი არის, რომ შეგხვდეს მცენარეების ფოთლებზეც, ასევე აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ გარეული და შინაური ცხოველის კანზეც გვხვდება. რაც შეეხება იმას, თუ რომელ სეზონზე გვხვდება, ეს არის გაზაფხულის და ზაფხულის პერიოდი, სწორედ ამ პერიოდში ახასიათებს ტკიპას აქტიურად გამრავლება. კი ბატონო. ზოგადად რამდენად საშიშერს, იმიტომ რომ რაღაცას ასე უგულებელ ყოფთ ხოლმე ჩვენ ადამიანები და მათ შორის არის ტკიპის ნაკვენს, რამდენად საშიშერს ტკიპის ნაკვენი და როდის უნდა მივმართოთ ექიმს? დიახ, ზოგადად ტკიპის ნაკვენი სიცოცხლისათვის რაიმე საშიშ გართულებას არ იწვევს, მაგრამ არსებობს ტკიპების გარკვეული სახეობები, რომლებიც იწვევენ ისეთ დაავადებებს, მაგალითად როგორიც არის ბორელიოზი, ასევე ყირიმკონგოს ჰემორაგიული ცხელება. საქართველოში ეს ორი დაავადება ყველაზე მეტად არის გავრცელებული, ამიტომ ჩვენ ამ ორ მათგან შევეხებით. რაც შეეხება იმას, თუ როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ექიმს უნდა მივმართოთ ისეთი სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში, როგორიც არის გაცხიების მსგავსი სიმპტომები, მაგალითად ტემპერატურა, ასევე სახსრებისა და კუნთების ტკივილი, ლიმფური ჯირკვლების გადიდება და შესაძლებელი არის, რომ გულის მხრივ შეგხვდეს არითმია. კი ბატონო, თქვენ ახლა საუბრის დროს აღნიშნეთ ტკიპის ნაკვენებში უფრო მეტად გამოყავთ ეს ბორელიოზი და ასევე ყირიმკონგო. ყირიმკონგო ჩვენს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში საკმაოდ აქტუალურ პრობლემას წარმოადგენს და ზოგადად ანუ რო ვისაუბრობ თამათ შესახებ, რა ბორელიოზის და ყირიმკონგოს დაავადების დროს, ასე ვთქვათ, როგორ უნდა მოვიქცეთ და რა ახასიათებთ მათ, ანუ ყურადღება რაზე უნდა გავამახვილოთ? კი ბატონო, რა სიმპტომებით ვითარდება ბორელიოზი და ყირიმკონგო? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ და ვთქვათ, თუ რა შეიძლება გამოიწვიოს ბორელიოზი. ბორელიოზს იწვევს ბაქტერია ბორელია ბურგდორფერი. ძირითადად ამ დაავადებისთვის ყველაზე დამახასიათებელი არის გამონაყარი. ეს გამონაყარი წარმოდგენილი არის ბეჭდისებური ფორმით, რაც გულისხმობს კბენის გარშემო რკალს. ასევე ამ დაავადებას ახასიათებს ტემპერატურის მატება, ლიმფური ჯირკვლების გადიდება, შესაძლებელი არის, რომ შეგხვდეს სახსრების ტკივილი, რომელიც წარმოდგენილი იყოს გენერალიზირებულად, ანუ შეგხვდეს ართრიტის სახით და ასე შემდეგ. რაც შეეხება ყირიმკონგოს დაავადებას, ყირიმკონგოს დაავადება გამოწვეული არის ჰიალომას ტიპის ტკიპებით. ეს არის ზონოზური დაავადება, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფიცირება ხდება როგორც ტკიპის კბენით, ასევე შესაძლებელი არის, რომ ადამიანიდან ადამიანზეც მოხდეს გადაცემა. შესაძლებელი არის ასევე ცხოველის სისხლთან კონტაქტის შემთხვევაში, თუ ეს ცხოველი ინფიცირებული არის ამ დაავადებით, გადაეცეს ეს დაავადება. კი ბატონო, აი ტკიპას კბენიდან რამდენ დღეში შეიძლება, აი თქვენ რა ჩამოთვლით სიმპტომები და ასე შემდგომ, აღინიშნოს, ანუ ეს სიმპტომები განვითარდეს? შეიძლება დღეს გვიკბინა ტკიპამ და იმ დღესვე გამოჩნდება ეს, თუ რამდენიმე დღეში არ მივაქციოთ ყურადღება, აი რა პერიოდში ვითარდება, მოკლედ რომ ვთქვათ? კი ბატონო, ბორელიოზის შემთხვევაში ეს არის 3-30 დღე, ანუ შესაძლებელი არის ჩვენს ორგანიზმში უკვე იყოს გამომწვევი ბაქტერია, მაგრამ სიმპტომები ჯერ არ იყოს განვითარებული. რაც შეეხება ყირიმკონგოს ჰემორაგიულ ცხელებას, ამ შემთხვევაში სიმპტომები უფრო მალევე იჩენს თავს.
ტიპის კვენიდან 1-3 დღის განმავლობაში და რაც შეეხება, როდესაც გადაცემა ხდება ცხოველის სისხლთან კონტაქტის შედეგად, ეს პერიოდი უფრო იზრდება და აღწევს მაქსიმალურ 2 კვირას. აქვე მინდა დავამატო და აღვნიშნო ისიც, რომ ყირიმკონგოს ჰემორაგიულ ცხელებას ახასიათებს გამონაყარი და მიმდინარეობს საკმაოდ მაღალი ტემპერატურით და ეს გამონაყარი წარმოდგენილი არის წითელი ლაქების სახით. კი ბატონო. და როგორ ხდება დიაგნოსტიკა? ალბათ მაინც ყველა საინტერესებს, რომ დავადგინოთ, ნამდვილად არის თქვა ბორელიოზი, ყირიმკონგო თუ ასე შემდგო. დიახ, აი ვახსენებ გამონაყარი ამ ორივე დაავადების შემთხვევაში, ეს გამონაყარი ერთ-ერთი სადიაგნოსტიკო კრიტერიუმები არის. რაც შეეხება იმას, თუ ლაბორატორიულად როგორ ვადგენთ აღნიშნულ დაავადებებს, ბორელიოზის შემთხვევაში გამოიყენება იმუნოგლობულინ M და იმუნოგლობულინ G-ს ანტისხეულები, მაგრამ აქვე ერთი გასათვალისწინებელი ფაქტიც არის ის, რომ 2-6 კვირის შემდგომ უნდა ჩატარდეს აღნიშნული კვლევა, რადგან სწორედ ამდენი ხანი სჭირდება ანტისხეულების გამომუშავებას. რაც შეეხება ყირიმკონგოს ჰემორაგიულ ცხელებას, აქ საქმე შედარებით უფრო რთულად გვაქვს, რადგან იმისათვის, რომ ლაბორატორიულად დავადოთ, სწორედ აღნიშნული დაავადება ტკიპებში სწავლობენ აღნიშნულ გამომწვევ ბაქტერიას და ასევე სისხლის კვლევითაც ადგენენ. კი ბატონო. და რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს ტკიპის ნაკლებმა, იმიტომ რომ როგორც თავშიც ვისაუბრეთ, ანუ ხშირად არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას და რაღაც არ მიგვაჩნია სერიოზულ პრობლემად. აი გართულებებზეც რომ ვისაუბროთ. მარტო ამ დაავადებებზე არა, ზოგადად დროული დიაგნოსტიკა ყველა დაავადების კარგი გამოსავლის წინ, ასე რა ვთქვათ, წინა საფუძველია. ბორელიოზის შემთხვევაში სამ სტადიად მიმდინარეობს გართულებები. თავდაპირველად როგორც ვახსენეთ, შესაძლებელი არის, რომ სახსრების ანთებით გამოვლინდეს და საკმაოდ რთული გართულება არის. შემდგომ უკვე თავს იჩენს ისეთი ცვლილებები, როგორიც არის სახის, ასევე კისრის და გუნკერდის ზედანაწილის სიწითლე და შეშუპება. რაც შეეხება ყირიმკონგოს ჰემორაგიულ ცხელების დროს, ეს ბორელიოზისგან განსხვავებით უფრო მძიმედ მიმდინარეობს და შესაბამისად გართულებებიც უფრო მძიმე ახასიათებს. ამისთვის დამახასიათებელი არის ისეთი გართულება, როგორც არის მაგალითად სისხლდენა ისეთი ორგანოებიდან, როგორც არის ღრძილები, ასევე ცხვირი და კუჭნაწლავის ტრაქტი. და აქვე მინდა აღნიშნო ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ გართულების სახით შესაძლებელია შეგხვდეს ანაფილაქსიაც და ეს ანაფილაქსია გულისხმობს ჩვენს ორგანიზმში განვითარებულ ალერგიულ რეაქციას, რომელიც შეიძლება რომ გამოიწვიოს ტკიპის ნერწყმა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც ასე თქვა ჩვენს მსმენელს აინტერესებს, როგორ ხდება მკურნალობა ზოგადად, როგორ უნდა დავიცვათ თავი ტკიპის ნაკვენისგან და აი პრევენციის გზები თუ არსებობს, რომ ავიცილოთ თავიდან მაგალითად ტკიპის ნაკვენი. კი ბატონო, მკურნალობაში დიდი მნიშვნელობა აქვს ანტიბაქტერიულ მკურნალობას, თუმცა დიდი მნიშვნელობა აქვს თუ დაავადების რომელი სტადია მიმდინარეობს, ასევე ადგილობრივად გამოიყენება ქავილის შესამცირებლად კორტიკოსტეროიდების კრემი, რაც ამცირებს აღნიშნულ სიმპტომს. მინდა აღნიშნო ასევე ერთი ფაქტორი, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ 24 საათის განმავლობაში ჩვენ მოვახდინოთ სწორი რეაგირება, როდესაც აღმოვაჩენთ ტკიპის ნაკვენს, რადგან ეს უზრუნველყოფს, რომ არ გამითარდეს ზემოთ აღნიშნული დაავადებები. რაც შეეხება პრევენციას და პროფილაქტიკას, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ ღია სივრცეში გვიწევს იგივე მინდორში გასვლა თუ ასე შემდეგ, ვატაროთ ღია ფერის დახურული ტანის ამოსი, ღია ფერის, იმიტომ რომ ღია ფერის ტანის ამოზე უფრო ადვილად გამოჩნდება ტკიპა. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრევენციული ღონისძიება არის, რომ როდესაც ჩვენ გვიწევს საქონელთან კონტაქტი, გამოვიყენოთ სპეციალური დამცავი ტანსაცმელი, ასევე სპეციალური ხსნარებიც გამოიყენება შესაწამლად, ასე რა ვთქვათ, ტკიპების საწინააღმდეგოდ. და ბოლოს აღნიშნავ იმას, რომ როდესაც პაციენტი ინფიცირებული არის ყირიმკონგოს ჰემორაგიული ცხელებით, აუცილებელი არის შევზღუდოთ კონტაქტი, რადგან შესაძლებელი არის მოხდეს დაავადების გადაცემა. და ბოლოს, როგორ მოვიქცეთ, როდესაც
აღმოვაჩენთ ტკიპას. ამის გინდა შეგვეჭამებინა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რაღაც ჩვენ თვითონ ამოყვავს ხოლმე ეს ტკიპა, როდესაც თქვათ შეამჩნევს ადამიანი თავის ხელზე და აი ამით შევაჯამო ჩვენ დღევანდელი ეთერი, როგორ უნდა მოიქცენ, ან სწორად როგორ შეიძლება, ხა შეიძლება იმ წამსვერ ვერ მიმართონ ექიმს, მაგრამ რომ განვითარდეს რაიმე დაგართულება. და ამით დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი ეთერს. პირველი, რაც უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად და ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ ტკიპას არ უნდა შევეხოთ შიშველი ხელებით, რადგან ასე დიდი არის ალბათობა იმის, რომ მისი რომელიმე ნაწილი დარჩეს ჩვენს ხეულში და თუ ეს ასე მოხდება, მაშინ შავი წერტილი სახით გამოვლინდება და აუცილებელი არის, რომ მიუმართოთ ქირურგს. იმ შემთხვევაში, როდესაც ტკიპა მთლიანად ასე ვთქვათ, მთლიანად მოვიშორეთ და არანაირი კვალი მისი ტკიპის ნაკვენზე არ ჩანს, მაშინ უნდა დავიმუშავოთ ადგილობრივი ანტისეპტიკური საშუალებით. აჰა. ერთი მინდა კიდე მეკითხა, ყირიმ კონკონზე საუბრამ დავამთავრებთ, ანუ მაინტერესებდა ანუ პერიოდი იმ კურნალობის, როდესაც უკვე დაუდასტურდებათ ხოლმე, რამდენად რთული არის და რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს. თუ ასე ვთქვათ, ანუ სახში ვერ მკურნალობენ ხო ამ შემთხვევაში, ანუ ალბათ ხდება პაციენტის გადაყვანა სპეციალურად. აი რა პერიოდი, ანუ ხანგრძლივი არის ეს პერიოდი? მე როგორც ვახსენე, დიდი მნიშვნელობა აქვს სტადიებს, თუ რომელ სტადიაზე იმყოფება, ახასიათებს თუ არა გართულებები და ეს სხვადასხვა არის პაციენტების შემთხვევაში, სხვადასხვა ინდივიდუალური პერიოდი არის ანტიბაქტერიული მკურნალობის დაწყების. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ნათია პირველში. მადლობა თქვენ, გისურვებთ ჯანმრთელობას. მადლობა. მობრძანებისთვის, იმიტომ რომ ახლა ძალიან აქტუალური არის ტკიპის ნაკვენით მიმართვიანობა, სამწუხაროდ ამ სეზონზე აქტიურდება და ჩვენი რეგიონის ერთ-ერთ პრობლემურ, ასე ვთქვათ, რეგიონს წარმოადგენს ყირიმ კონგოს თვალსაზრისით და მადლობა ამ რჩევებისთვის. მე კიდევ ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით ტკიპის ნაკვენის შესახებ, ზოგადად როგორ უნდა მოიქცეთ ტკიპის ნაკვენის დროს, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რა სიმპტომები ახლა სიათებს და საყურადღებო უფრო რა არის. ამდენ სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი რეზიდენტი ნათია კოკოლაძე. მადლობა ნათია, დაგემშვიდობებით. მადლობა, ნახვამდის. მე დროებით გემშვიდობებით, მომდენო კვირას ახალი სტუმრით, ახალ თემასთან ერთად დაგიბრუნდებით. ნახვამდის.